Amor, llevo mi cubrepo. Minda zarmo gidginot. Eseti. Chemisazrit sakmaot. Simpatiuri. Khelnaketi. მძლავრი და ფუნქციური LED ფანარი, რომელიც აწყობილია ლითიუმ იონურ აკუმულატორზე. ესეთია. Ძალიან კომპაქტურია, შეადარეთ ხელის ზომას. ხელში ძალიან კარგად ჯდება. ერგონომიულია ძალიან. როგორ ჩამთვალე, როგორ მუშაობს. და ძალიან კაშკაშაა. ნახეთ. ძლიერესია. აღნიშნული ფანარი აგებულია ესეთი ფორმატის 18650 Samsung-ის წარმოების მეორად, მაგრამ ხარისხიან, კარგ ლითიუმ იონურ აკუმულატორზე. ხო, სხვათაშორის წინა ვიდეო რგოლში, სადაც ამ პლაზმური სანთებელას მიმოხილვა დავდე, არ მიჩვენებია როგორ მუშაობს. კნოპზე ზეწოლით, ესე დგება ხელში საკმაოდ ერგონომიულად. ანტენის გაუკეთეთ. ელექტრო დეტალების მაღაზიაში შევიძინეთ ესეთი USB დაბლობები და ხარისხიანი სპილენძის სადენით გავაკეთეთ ესეთი კაბელი. USB-ზე გადამყვანი, სადაც ეს ცენტრალური სიგნალის ფეხები დამოკლებულია ერთმანეთზე, ხოლო პერიფერიული ძალური ფეხები მიერთებულია სადენზე. და ჩვეულებრივი ტელეფონის ანტენით იმუხტება ეს სანთებელა. ხუთფულდიანი ტელეფონის ანტენით. აქ არ დგას დაცვის დაფა BMS-ი, თუმცა ამ ჩვენ ფანარში ის ჩავაყენეთ. ფანარში ის ჩავაყენეთ. ელექტრო დეტალების მაღაზიაში იყიდება ესეთი 1S დაცვის დაფა. საკმაოდ ხარისხიანია, კარგია, გამძლეა. 1 ამპერზე აქ ხარხნულად აწყობილი და ამ 1 ამპერს თავისუფლად გაჩავს და საკმაოდ საიმედოა და დიდხანს მუშაობს. Type-C შემავალი, ესეთი Type-C შემავალი დაბლობები აყენია. აქვს შუქდიოდური ინდიკაცია. დამტენზე შეერთების დროს ანათებს წითლად, ხოლო როდესაც აკუმულატორი დაიმუხტება, გადადის ლურჯ ნათებაზე. აქ B+, B- ერთდება აკუმულატორზე შესაბამისი პოლარობის დაცვით, ხოლო Out+, Out- ერთდება უკვე დატვირთვაზე
ასევე პოლარობის დაცვით. საკმაოდ კარგი მოდულია, ასე რომ თუ დაგჭირდებათ, შეგიძლიათ თამამად გამოიყენოთ. აქ ასია ჩასმული ეს მოდული. აი დაახლოებით როგორ ვარიანტში ცი? აკუმულატორთან არის ეს 90 გრადუსით. მინუსი სქელი კაბელი, სქელი სადენით არის მირჩილული. B მინუსი აკუმულატორთან და პლუსი იქიდან არის სამოყვანილი ასევე სადენით, იზოლირებული სადენით. და ესე 90 გრადუსით გამოყვანილია გარეთ. ესეთ ვარიანტში საკმაოდ მოხერხებულია დაიდება. შევერთებ ტელეფონის დამტენს, დამუხტავ და დაახლოებით 1 კვირის განმავლობაში ყოფნის უწყვეტ გამოყენებას. უწყვეტს გულისხმობ საჭიროების დროს, ანუ დღეში დაახლოებით საათს 10:30 გამოყენების შემთხვევაში 1 კვირა ძლებს აკუმულატორი. ძალიან უწყვეტს, ის ერგონომიულად ჯდება ხელში. ხო, ეს корпуსი აღებულია ჩვეულებრივი საკანალიზაციო მილიდან და არის 50 მმ-იანი. 50 მმ დიამეტრის. თუ ვინმე დაინტერესდებით. ამ მოწყობილობას корпуსი არ გაუკეთე, გათვლილია მანქანის პირობებში გამოსაყენებლად. იდება ეს უბრალოდ მანქანაში და უფრო ფუნქციონალზე გავაკეთე გათვლა, ვიდრე სილამაზეს და გარეგნობას გეთანხმებით, გარეგნულად საკმაოდ მახინჯია. მაგრამ ფუნქციურია. არქით, სულ ეს იყო ის ჩვენებას გვინდოდა ამედი ორ გოლში. კითხვების შემთხვევაში დაწერეთ კომენტარი და გიპასუხე.